ლისინგზე, იმიტომ რომ საერთოდ არაფერი არის მოდა ვისწავლე რომ რაღაცეებზე ვიტყვებოდი რომ მოწონდა. აი ეგ არ მოგემზადებინა 1 წელი, ანუ დაწერდი ამას. იგით რთულია. თუ ხედავ პრობლემას რაღაც ნერვიულ მაგაზე, ანუ ადაკიდა გამოდი გარეთ. მაინტერესებს როგორ შეიცვალა შინაგან. თუ 18 წლის ოპა არაფერს არ წყვეტს და არაფერს არ ცვლის. ისე არ მქონია რომ მაგალითად ერთად ვართ 8 წელი. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ კულტურის პოდკასტს და დღევანდელი სტუმარი არის 22 გრადუსის მონაწილე, ფოტოგრაფი, კონტენტ კრეატორი და ზოგადად ძალიან კარგი ადამიანი გიო პაქსაშვილი. როგორ ხარ? კარგად, 22 გრადუსის მონაწილე სპიკერს მეძახდნენ 22 გრადუსში აღარ ვარ ყოფილი სპიკერი. აღარ მონაწილეობ? ეგ მაინტერესებს. ხო, დიდი ხანია, აი აპრილიდან წამოვედი. აი აბიტურიენტობა ცოტა ეს არის. ბევრ ცვლილებას იწვევს ცხოვრებაში და მომიწია წამოსვლა, იმიტომ რომ დრო აღარ მყოფნიდა. 22 გრადუსზე ცოტა მოგვიანებით გილაპარაკოთ. მოკლედ, აუხსნათ მაყურებლებს ჩვენი წესები, გვაქვს სულ 10 ბარათი. ამ ბარათებზე ალბათ ყოფთ მსჯელობას, უბრალოდ აიღე ბარათს, აიკითხავ რა წერია და მე უკვე ამაზე დავიაფობთ. გონი გაიგე, მოდი დავიწყოთ. ესე იგი პირველი ბარათი ამბობს ეროვნულები 2025. მე როგორც მე-9 კლასის მოსწავლე ძალიან მაინტერესებს. მე-9? ხო. ანუ მე-10-ში გადავდივარ. აბრამდენ წეს შენიაზრეთ. ბევრად დიდი შთაბეჭდილებას და 16-ის რომ არა? აი, ჩემ ხელა შთაბეჭდილებას და რამდენ წეს ხარ? 18-ის. ჩემთვის კომპლიმენტია, მოკლედ. მაინტერესებს, აი როგორ დაწერე, რა ხდებოდა საერთოდ. ეროვნულები 2025 იყო ძალიან საინტერესო გამოცდილება. რამდენიმე წელი ველოდი, რაც გავიგე რომ ეროვნულები არსებობს, მას მერე მინდოდა და აი მე ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან მომეწონა, ძალიან კაი გამოცდილება იყო. ხო თქვა, საინტერესო გამოცდილება. ანუ გერტულო თუ არა? ეხლა მეშინია რო თქვა არ მერტულად თქვა, იმიტომ რომ როგორც ვიცი ძალიან ბევრ ბავშვს ერთულა მით უმეტეს მათემატიკა, ხო და მე არ მერტულა, მაგრამ ხო შეიძლება ცოტა ქედმაღლურად ჟღერდეს, მაგიტო. აი რა რჩევას მისცემდი აბიტურიენტებს ან მაგალითად მე, იმიტომ რომ 1-3 წელიწადში უკვე უნდა დავწერო. ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა და აი მათემატიკაც რო გავუჭირდათ მაგაზე, ეგ დასკვნა გამოვიტანე, რატო გავუჭირდათ რა, რომ რეალურად ძალიან რთული არ იყო რა, უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ემოციური ფაქტორი და აი როცა ამოცანას შეხედავ, ეგრევე არ უნდა დაიბნე და არ უნდა შეგაშინოს, რომ აი მე ეგ ემოცია, რომ აი მე ხა მიამას ვერ დავწერდი და რაღაც ძალიან უცხო დაინახო, მე ეგ უფრო ხელს შეგიშლის რა, რეალურად შეიძლება ეს რთულიც არ იყო, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები, რომლებიც ვიცი რომ აი ძალიან კარგად სწავლობდნენ, მაგათაც კი გავუჭირდათ ძალიან მარტივი რაღაცები, იმიტომ რომ პირველი ემოციური ტალღა რო წამოვა, რომ აი ძალიან მეშინია და შემაშინა და ამას ვერ დავწერ, მე მართლა ვერ დავწერ. ამიტომ აი ეგ არის რა, ხოდით უნდა მიუდგე, რომ აი რავი, შევძლებ რა, აი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რა. ეგეთი ისტორია მაქვს, დეგიდაშვილი ამ წელს აბარებდა და მოკლედ ინგლისურზე ძალიან გაიჭედა ლისინგზე, იმიტომ რომ საერთოდ არაფერი არის მოდა პირველ ეტაპზე, პირველ მოსმენაზე და მოკლედ აი ეგეთების ძალიან მეშინია მე ეროვნულებზე, იმიტომ რომ მე ძალიან პანიკური ვარ, ძალიან ემოციური ადამიანი ვარ და ძალიან მაშინებს, ახლაც უკვე მაშინებს ეროვნულები და კიდე რა კითხვა მაქვს. აი გამართ, როგორ თქვა, რომ არ მოგემზადებინა 1 წელი, ანუ დაწერდი ამას. ეგეთი რთულია, რომ ვერ დაწერო თუ როგორ ხდება? მაქსიმალურ ქულაზე ვერ დაწერ ჩემი აზრით 1 წელი თუ მოემზადე. რა საგანსაც გააჩნია, მაგრამ აი ქართულში მაგალითად 2 წელი ვამზადებოდი მე ესე კონკრეტულად ეროვნულებისთვის და ხო, ზოგჯერ შეიძლება ჭირდებოდეს 1 წელზე მეტიც რა, თუ მაქსიმალური ქულა გინდა და ხო ესე დაწერო, მოაღლის ქულაზე უეჭველი გინდა 1 წელზე მეტი ჩემი აზრით. მაგრამ მათემატიკაში მაგალითად აი ბოლო 1 წელი ვემზადებოდი აქტიურად. მანამდეც ვემზადებოდი, მაგრამ მანამდე აი ძალიან შრომის მოყარეც არ ვიყავი და ესე რა ზერელად ვეკიდებოდი და აი 1 წელი ძალიან ჩავუჯექი და ნუ ჩემი აზრით მეყო. აი ეგ არის რა. ანუ შენი აზრით გამართულია თუ არა ეს ეროვნულების თვითონ კონცეფტი სწორია თუ არა, რომ ორგანიზების მხრივ? არა, აი ბავშვის მომავალი ხო, ანუ უნივერსიტეტიც ხო ძალიან დიდ როლს თამაშობს ჩვენ ცხოვრებაში და აი ერთი რამოდენიმე ტესტი რო წყვეტს ჩვენ მომავალს, ეგ სწორია თუ არა? არა, მაგრამ აი არ ვიცი ალტერნატივა რა უნდა შევთავაზოთ ბავშვებს. აი მაგაშიც ვიჭედები. ანუ საერთოდ მე გამიგია რომ ეროვნულები საერთოდ უქმდება და ეგ მართალია? არ ვიცი. არა ვარ სწორი ადამიანი, ვისაც მაგას უნდა კითხებოდი, აი არ ვიცი. რავი, გამიგია მეც, მაგრამ
არ ვიცი. თან იმ ხელა იმდენ ინფორმაციას ვიღებთ ვეღარ ვარჩევ რა არის სწორი და არასწორი და თუ გავქმდება მე მგონი დავესწრები მაგას და ამბობენ რომ უფრო რთული შემოვაო და რა უიებო. ანუ არ არის ეგეთი საში როგორც აღწერენ და არა საერთოდ ხო აი ეგ არის რა ძალიან რაღაც ფესვს გადგმულია ეგ დამოკიდებულება რომ აი ძალიან რთულია ეროვნულები და რაღაც და მაგაზია რა თუ ეგრე მიუდგები რომ ძალიან რთულია ძალიან გამიჭირდება უჭერ გაგიჭირდება უბრალოდ ის უნდა მიუდგე რომ აი რა უნდა გამიჭირდეს პირიქით ეგეც მართალია მაგრამ მე თან იმ ხალხის არ მესმის ანუ როდესაც კი ემზადები ამ ეროვნულებს, მაგრამ შენი საკუთარი ცხოვრებაც უნდა კონდეს და როდესაც მისნათ ისახავ მარტო ეროვნულების ჩაბარებას, მგონი მე რაღაც დეპრესია ეწყებათ, როცა აბარებენ და მე უკვე მთავარი მიზანი მაგათ ცხოვრებაში რომ მე შემიძლია ჩემი მაგალითი გითხრა, რომ ეროვნულ აბიტურიენტობის პერიოდში 4 სამსახური მქონდა. მაისის აპრილის თვეში 2 ჩავიხსენი რა, 2 სამსახური ისევ მაქვს. ანუ ეგეც არ გრჩება დრო რა, თუ სწორად გადაანაწილებ დროს დაგრჩება. მოჭველი. ამოვწუროთ ეს თემა, შემდეგი კარტი აღი. სრულწლოვნობა. სამი რამ, რაც ისწავლე 18 წლის განმავლობაში. ძალიან ცოტა ხანი არა 18 წლის ვარ და 18 წლის განმავლობაში ვისწავლე რომ რაღაცებზე ვიტყვებოდი რომ მომწონდა. აი ეგ აი ბავშვობიდან მომდევს რომ აი რაღაც რომ აი საინტერესო ტიპი რო იყო რა, ანუ ჩემი აზრით ბავშვებს ძალიან ახასიათებთ ეგ რომ პერსონაჟი შექმნან თავის თავზე და რაღაც ცითები დაიბრალონ, რაც რეალურად არ მოსწონთ, არის კეთებაც არ მოსწონთ მაგალითად, რომ მე უფრო საინტერესო გახდნენ თავის გარემოში, აი მეგობრებთან ან ასე შემდეგ რა და აი ეგ 18 წლისობაში ეგ დავამოყამე რომ რაღაცებზე ვიტყვებოდი. ოღონდ შეგნებულად არა რა, ეგრე მოდის რომ გინდა რომ fit-in როგორ თქვა ქართულად არ ვიცი. ახო საზოგადოებაში მე სხვათა შორის აი ეგ მიჭირს ხოლმე ხანდახან, იმიტომ რომ მე და ჩემი თანატოლების ინტერესებს ხანდახან განსხვავდება ხოლმე ძალიან. ხანდახან კი არა ხშირად. თან ისეთ სკოლები მოვიარე რომ ხო მე არ მეგულება ბავშვი მე 10 კლასში რო გადადიოდეს და პოდკასტ წერდეს. პირიქით ეგ ის არის კარგი. მადლობა. იცი რა, აი სპორტიშიც, აი ფეხბურთს გაინტერესებს? აი სანამ ნაკრები დაიწყებდა თამაშებს საერთოდ ჩემთვის არასაინტერესო თემა იყო, მაგრამ საქართველოს თამაშები მაინტერესებს. ისე არა, აი რეალი და ბარსა და ეს ძალიან იმაში რომ მიდიან კამათებში, აი ჩემთვის მე ვერ მომყავ ვერასდროს. და ძალიან ბევრი თემა შემიძლია ჩამოგითვალო, რაც ჩემთვის აბსოლუტურად არასაინტერესოა. აი მანქანები, აი საერთოდ ვერ ვერკვევი მანქანებში, აი Mercedes და BMW-ს გავარჩევ, მაგრამ აი ჩემთვის არის თეთრი, შავი, წითელი, აი ეგ არის მანქანები. მე მხოლოდ Porsche-ვიც რო კარგია, მეტი არაფერი არ. ხო მეც ფაქტურად იგივენაირად ვარ, ამიტომაც გავვართ ერთმანეთს. მაგრამ თან არ ვიცი სწორად თუ იქცევი ხოლმე, მაგრამ ხანდახან ისე შვები რომ ჩემ პირად ინტერესებს მეორე პლანზე ხო, კი ბატონო. და კონკრეტულ საზოგადოებაში კონკრეტულად ჩემ თავს სხვანაირად ვაჩვენებ, მაგალითად ყველაფერში ალტერნატივას პოულობ, სპორტში ხო რაღაც უნდა გაინტერესებდეს და ჩოგბურთი მაგალითად ბავშვობიდან დავდივარ ჩოგბურთზე. აქ რაღაცა ცოტა გაიგებ, აქ ფილმს ვხურებ და რაღაც ეგრე მიდის საქმე, მაგრამ ცოტა რთულად არის იქ. ანუ იცი რა, ჩემს ძალიან ნორმალურია ეგ რომ აი როგორ თქვა ახალგაზრდობაში რომ ნელ-ნელა ამოყავებ მაგას, იმიტომ რომ მაგით მაგუნარით არიბადები რომ გაარჩიო რა მოგწონს რეალურად რა არა, რას იბრალებ და რას მეორე პლანზე წევ და ასე შემდეგ რა. ხო ნელ-ნელა უნდა გარკვიო, ეგ არის ცხოვრების ხიბლიც. კაი, გადავიდეთ ისევ სრულწლოვანობაზე. აი, მაინტერესებს როგორ შეიცვალე შინაგანით, იმიტომ რომ მე არ შევცვლილ ვარ, ხო. არ ვიცი, მე მგონი ახლა შინაგანით 5 ანუ 14 წლის გიორგი ვარ მე ახლა. მე ვერ ვიტყვი რა 14 წლის ვარ თქო. აი სულ მინდა ესეთი ის მქონდა დამოკიდებულება ყოველთვის რომ 18 წლის სობა არაფერს არ წყვეტს და არაფერს არ ცვლის ისე რა, ანუ უბრალოდ რო გამოითვლი შენს ასაკს 18 იქნება და ეგ არის რა. უბრალოდ ანუ სოფხედველობის ჩამოყალიბება არის ყველაზე მნიშვნელოვანი რა. ანუ რის გამოც ძალიან მნიშვნელოვნად მიაჩნიათ ეს 18 წლისობა, მაგრამ ჩემი აზრით ეგ შეიძლება მოხდეს როდესაც 19-ის იქნება, როცა 20-ის ან როცა 16-ის რა, ანუ რა ვიცი, საერთოდ რატომ არის მიჩნეული განსაკუთრებულ ასაკად ეს 18 არ ვიცი. არა, აი მაინტერესებს გრძნობ რო ახლა 18 წლის ხარ თუ აი ეს გრძნობა რო გაიზარდე შენგან თან. კი, რაღაც აი რო ვუყურებ ჩემ განვლილ წლებს. ადრე თან ხო რა, ძალიან შეცვლილი ვარ მაგას ვამოყავ კი. ისე მოგატყვი. ანუ მეც რაღაც მხრივ
შეცვლილი ხარ? კი, იმიტომ რომ რაღაც მომენტებში სხვანაირად მოიქცეოდით, ალბათ. კი, მეც. მაგრამ რაღაც მომენტში საჭიროც არის, რომ ესე შეცდომები დაუშვა და მე 18 წლის რო ხარ და გადმოხედავ და ხო ამაგას არ ვიზავდი, შეცდომებზე სწავლის მხრივ კი, არის საჭირო ეგეც. რა პასუხისმგებლობები დაგემატა თუ ჯერ არა? აი, უნივერსიტეტში ჩავაბარებ, მე რა უფრო გამოჩნდება პასუხისმგებლობები. შეიძლება მარტო საცხოვრებლად გადასვლაც მომიწიოს და ასე ჯერჯერობით არ შეცვლია, იმიტომ რომ ეხლა გავხდი აპრილში 18-ის და ნენელა გამოჩნდება რა სთავაზობს ხოლმე. ანუ დაიცადე 4 სამსახური ქონდა და არ გაქვს პასუხისმგებლობები? ანუ თუ უკვე მიჩვეული ხარ, ახალი სრულწლოვნებას არ გამოუწევია პასუხისმგებლობები, ისე კი მქონდა. კარგი. ეხლა მაინტერესებს როგორ შეიცვალა შენი საზოგადოება, მეგობრები, ნათესავები. 18 წლის რო გავხდა მას მე. ერთად იზრდებით თუ ქონია ესეთ მომენტი, რომ ხედავ რომ ეს ადამიანი მაგალითად სხვა იქითკენ წავიდა და შენ აქ ხარ და ვაფშე არ გაიზარდა. იმენა კონკრეტული მაგალითი მახსენდება, რომ აი ძალიან გაიყარა გზები რა. 13-14-15 წლის ასაკში რომ იმენა ერთად ვიყავით ყოველდღე და რაღაც და ეხლა საერთოდ სხვაგან არის, საერთოდ სხვაგან მე. კიდევ გვაქვს კონტაქტი რაღაც არის რაღაც ხიდები ჩვენ შორის დარჩენილი, მაგრამ აი ძალიან შეცვლილი აქვს იმას და მე ახლა იცი რა friend group მქონდა და მგონი ყოველს მქონდა და ყოველს დრამატულად მთავრდება ეს friend group-ების ამბავი. იმიტომ რომ ძალიან მიჩხუბეთ. ხო. აი ჩემთან ჩხუბის პონტი არისო. უბრალოდ აი გზები გაიყარა რა. ხო და მაგ ჩხუბს კიდე დაემატა რომ გზებიც გაგვიყარა სხვა სოფხედველობა ჩამოვყალიბდა. აი მე მყავს ერთი საუკეთესო მეგობარი, მოვიკითხავ აქედან. ხოდა შორის რო უთხარი რომ პოდკასტში მედივარ თქო მითხრა რომ ერთი 5 ჯერ მომიკითხავ და მოვიკითხავ აქედან. ბეკას ერთი. როგორ? ორი მოკითხვა უკვე. ხო, ორი მოკითხვა იყო და დრო კიდე გვაქვს. ხო და მაგასთან მეგობრობა, აი რა ვიცი, გონია სამშობიაროდან ერთად მოვდივართ რა, აი იმენა სულ ერთად ვართ რა და გამოვიცვალეთ რამდენიმე friend group, როგორც თქვი და ხო, ან არა ერთხელ მქონია ეგეთი შემთხვევა, რომ აი გზები გაგვეყარა რა. და მაგაში მაგრამ ნორმალურია მე მგონი ეგ რა, ყველას ეგ გამოცდილება და რაღაც მაინც უნდა გქონდეს კიდევაც. მაგაში ძალიან მშურს, იმიტომ რომ მე 4 სკოლა შევიცვალე. და 2 ქვეყანა. ამის გამო მეგობრებთან იცი რა, მყავს ახლა ახლო მეგობრები, 2 ახლო მეგობარი მყავს. მოვიკითხო მეც, იცა და ლელე. მაგრამ ისე არ მქონია რომ მაგალითად ერთად ვართ 8 წელი ან რაღაც ბავშვობიდან, იმიტომ რომ სკოლა სუმცვლის და იცი რა, ან ეს ჩემი პრობლემა, ან ზოგადად ეგრე ხდება. ხო, მაგას როგორც პრობლემას არ არის. არა, სხვა რაღაც ვიძახი რომ შეიძლება ჩემი პრობლემაც არის ის, რომ ახალ სკოლაში გადავდივარ, ძველ სკოლასთან უკვე ცოტა ისეთი კავშირი მაქვს და ამ ახალ სკოლაშიც უნდა შეეჩვიო ახალ ბავშვებს. ძველ სკოლაშიც უნდა შეინარჩუნო და მაგ დროს აი ძალიან ვიჭედები და ეგ მერტულება ხოლმე. მე მაგის გამოცდილება არ მქონია, რომ ეს სხვა სკოლაში გადავიდე, მაგრამ ბევრ ადგილას მივლია რა, წრეზე თუ ძალიან ბევრ ადგილას ვარ მოხვედრილი რა, გაცვლით პროექტებზე და ამ შემდეგ და თავიდან ძალიან მიჭერდა საერთოდ გამონახვა ადამიანებთან რა, მაგრამ მე ნენელა ვისწავლე და მაგის დამსახურებაცაა ეხა რომ რაღაც მრავალფეროვანი ადამიანები მყავს გარშემო რა, მაგრამ სიმართლე რო გითხრა, ყველას ვერ მომოყავებ მაინც და კაია, პატარა სამეგობრო წრეც კაია. გაჩნია. გადავიდეთ შემდეგ პარაზე, მსგავსი თემა ესეც. სკოლის დამთავრება და მომავალი გეგმები. საერთოდ რაზე აბარებ და რომელ უნივერსიტეტში აბარებ? მე მინდა ჩაბარება თავისუფალ უნივერსიტეტში, მართვა და საზოგადოებრივი მეცნიერებები ქვია ფაკულტეტს, მაგრამ არ ვიცი მოხდები თუ არა, გააჩნია რა ქულებს ავიღებ. თუ მანდ ვერ მოხდები თესეულში. მე თავისუფალ სკოლაში დავდივარ. შევხვდეთ ხოლმე რა. იმედია ჩააბარებ. ხო, იმედი მაქვს მეც და ჩემ ოჯახსაც და რავი ყველას. ყველა გულშემატკივროს ვარ ნახოთ რა იქნება. როგორ ხიდე წავიკითხავ მამაულის გეგმები ხო? რა საერთოდ რა მამაული გეგმები გაქვს მაგის თქომიდო და როგორ ხედავ შენ თავს 5 წელიწადში? მამაულის გეგმები მაქვს ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი და უნდა ყველაფერი გადავდე ზაფხულისთვის აი გამოცდების მერე და ეხა 2-3 დღე რაც მორჩი გამოცდებს და ეხა უკვე იწყება ჩემს ცხოვრებაში ძალიან საინტერესო მომენტები და ეს არის აი რო ვახსენებ ეხა კიდევ ერთხელ მოვიკითხავ ეს უკვე მესამე ხო? მაგასთან ერთად ვაპირებ რაღაც ძალიან საინტერესო პროექტის დაწყებას და იმედია არ მინდა წინასწარ ლაპარაკი. კიდე
კონტენტის მიმართულებით ჩემს არხზე. აი 22-დან კი წამოვედი, მაგრამ ჩემს არხზე მინდა რაღაცები დავნერგო და განმოვითარო და ეგ არის მომავლის გეგმები. უნივერსიტეტში კარგად სწავლა მინდა, ეგ არის მომავლის გეგმები, რა ვიცი, ეგ არის. წარმოვიდგინე ყველაფერი კარგად გამოგივა. მადლობა. იცი რა, კრეატიული ადამიანი ხარ და კრეატიულ ადამიანებს უკეთად აქვთ პრობლემა, რომ ვერ აყალიბებენ რომელი ინტერესით და რა პროფესიას აირჩევენ. მეც ახლა ესე ვარ, არ ვიცი. მე 12 კლასში რა მომივა თავში და რაზე ჩავაბარებ. შენ როგორ გადაწყვეტე თუ რაზე ჩააბარებდი და საერთოდ როდის იყო ის გადამწყვეტი მომენტი, რომ თქვი რომ აქ ვაბარებ. ძალიან საინტერესო პასუხი მაქვს მაგაზე. რა ქვია, ძალიან მთელი ცხოვრება ეგრე ვარ მეც, რომ აი რაღაც მილიონი ჰობი მაქვს რა. თან პრობლემა ეს არის, რომ არც ერთში არ ვარ აი master როგორ თქვა. მეც გეუნერ ვარ. ყველაფერში ძალიან ზედაპირულად. ხო, და ეგრე გამოდის, რომ ყველაფერს ვერ ვამოღამებ ერთიანად რა და ზედაპირულად გამოდის საბოლოოდ. რაც სადაც ვაბარებ, ეს მართვა, იმიტომ მინდა ამ მართვა და საზოგადოებრივ მეცნიერებებზე ჩაბარება, რომ ამ ფაკულტეტზე ვისწავლით ძალიან ბევრი მიმართულებით მივიღებ აი რაღაც მიკრო და მაკროეკონომიკიდან დაწყებული რაღაც ფილოსოფიამდე დამთავრებული და აი ზუსტად მაგმაღავით ჩავაბარე რომ არ ვიცი საით წავიდე და აი მე ვფიქრობ ეს ბაკალავრიატს რომ ვისწავლე მე დავიწრულებ უფრო გზას რა და აი ზუსტად ამ პრობლემის გამო ვაბარებ ესეთ ზოგად იმას სადაც მაგას რომ დავამთავრებ რამე კონკრეტული პროფესია არ მექნება. მაგრამ ეხლა ვფიქრობ მარკეტინგისკენ მინდა წასვლა და ვნახოთ შეიძლება შევიცვალო საერთოდ აზრი. გონი სახარ უნდა ვქნათ. იცი რა, მარკეტინგზე მეც ვაპირებდი, მაგრამ ეხლა უფრო მგონია პოლიტიკური მიმართულებით წავიდე თქო. ხო, და შეიძლება 5-6 ჯერ კიდე შეიცვალო. ძალიან უცით თემებს, მარკეტინგი და მე პოლიტიკა. მეც მასე ვარ ზუსტად, ძალიან მაინტერესებს პოლიტიკაც. საერთოდ რომ იძახიან რომ დიპლომი არ გვჭირდება და მე არ ვეთანხმები მაგას. მეც არ ვეთანხმები, იმიტომ რომ პირველ რიგში ცოდნას იღებ იმაში, რაც გაინტერესებს რეალურად. ხო, უბრალოდ დიპლომს უნდა გქონდეს ღირებულება რა და იმის უკან ცოდნა უნდა იყოს და ჩემი აზრით ბოლო პერიოდში ეგ უფრო და უფრო ის ხდება რა. ხო, უფრო და უფრო მეტი ღირებულება ენიჭება პირიქით დიპლომს. კი. რისი გეშინია ყველაზე მეტად მომავალთან დაკავშირებით? ერთ ადგილას გაჩერების მეშინია. სულ მინდა რომ რავი ხაპასხობით ავთვისო ყველაფერი გარემოდან და აი ერთ ადგილას რომ გავჩერდე მაგის მეშინია. რაღაც მინდა რომ შევქმნა და რო არ შევქმნა მაგის მეშინია. მეც ვიტყვი, მე ვაპირებ საზღვარგარეთ ჩაბარებას. მეც და ყველაზე მეტად მეშინი კი არა და რატომღაც ანუ აი რო აზროვნებ რომ შენ ოჯახთან წლებს ვეღარ ატარებ მაგალითად რო შორს ხარ და მშობლებიც უკვე დრო მიდის და უფრო გინდა ახლოს მშობლებთან თან ახალი ცხოვრებას დაწყება გინდა და საერთოდ აი საზღვარგარეთ წასვლა ძამაშინებს იმიტომ რომ აქ რეალურად მეტროში სამჯერად ჩასული თბილისში ხო მე 3000 ჯერ ვერტჩო 24/7-ზე ან მშობლები წამოყვანან ხოლმე სადმე თან ისეთ ადგილას ვცხოვრობ რომ რეალურად ვერ გახვალ და ვერ გაისერნებ. ანუ საკუთარ სახლში ვცხოვრობ და მგონი აი ეგ ძალიან ცუდია მაბრკოლებს რომ უფრო დამოუკიდებელი გავხდე. ხო და შენ გაგიმართლა, იმიტომ რომ ფიქრობ უკვე და ხედავ მაგაში პრობლემას და თუ ხედავ პრობლემას რაღაც ნერვიულობ მაგაზე, ანუ ადაკიდა გამოდი გარეთ, ხო? ნუ ცდილობ სხვათა შორის ცდილობ, მაგრამ ბოლომდე არ გამოდის. ანუ იმიტომ რომ არ არის ეგეთი მარტივი რაღაც ცხოვრების სტილი რო შეიცვალო. და ეგეც არ არის სანერვიულო რა ნენელა უკვე მიხვალ მაგამდე. მე მაგალითად ბავშვობაში ვიყავი ძალიან შიშარა და ძალიან მორცხვი და აი ოს მასწავლებლებს ვერ ველაპარაკებოდი, აი ყბა მიკანკალებ და ესე ველაპარაკებოდი და მე რაღაც შესაძლებლობები რომ გამომიშთა ცხოვრებაში ეგრე გამოვიწვიე თავი ჩელენჯი არ მინდა რომ თქვა და გამოვიწვიე ჩემი თავი რომ იმას ხენი რა რაღაც გაინძერი რა რომ უკეთესი ის გახდე და ხო მე უფრო და უფრო ნენელა და ექსტროვერტი გავხდი და ხო ეგ არის რა უნდა შეცვალო რაღაც თუ არ მოგწონს. აი გაგვიწელა ეს თემა და შემდეგ ვართ კი ბატონო. ყველაზე მაინტერესებს ეს თემა. 22 გრადუსი და მისი კულისები. ხო საერთოდ ძალიან მაინტერესებს 22 გრადუსის სისტემაზე, იმიტომ რომ
თქვა. კი. ვაპირებდი მან გადავიღე რაღაც ვიდეო, იცი რამდენი ხანი ვეწვალე და მე მგონი დამარეჯექტეს. ხოდა მე გაგიწევ რეკომენდაციას და მიგიყვან თუ გინდა. მადლობა. იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა და კარგი სივრცეა ბავშვების განსაკუთრებით ჩემი აზრით. მე იცი უნდა მოვაჩინე ერთ კურსზე დავდიოდით დიპლომატთა სკოლაში. აღუნდ კარგად არ ვიცნობ, ერთხელ ყავს ნანახი და მგონი სანდრო ქვია. ახლა 22 გრადუსში. არ ვიცი, ეხა ახლები ვინც არის მაგათ არ ვიცნობ, იმიტომ რომ ვერ დავემთხეთ, ისე მე რო წამოვედი ეგენი მაშინ მოვიდნენ და აი მაინტერესებს აი შიგნით რა ხდება. უბრალოდ მიდიხართ სცენარი გხვდება თუ თქვენ თვითონ არა, მე მაგალითად ესეთი როლი მქონდა, რომ წერდი ჩემი ვიდეოს სკრიპტს, ჩემი კონტენტ ლიდი ხელმძღვანელი მე რაღაც ფილტრში ატარებდა, უფრო ფორმას წენდა და მე რო წერდით ვიდეოს რა, ჩემი იდეით, შეიძლება იმათ მე ჩამოთავაზონ იდეა და ასე შემდეგ. ესე მიდიოდა, ესე მუშაობდით და მე ჩემ ცხოვრებაში ძალიან გარდამტეხი ამბავი იყო 22 გრადუსი რა, ერთი წელი ვიმუშავე სადღაც და ძალიან მაგარი იყო. ანუ ეგ მუშაობად გიხდიან ფულს თუ უბრალოდ კი. გასაგებია. რატო იყო ეს შენთვის გარდამტეხი მომენტი? აი, სიმორწყვის დაძლევის მომენტშიც ძალიან ის იყო. მანდაც რომ გასაუბრებაზე ველაპარაკებოდი, რომ ძალიან მორცხვი ვარ თქო და მინდა რომ ეგ დავძლიო და ერთ 22 გრადუსში ხედავ იმას, რომ მომეხმარება მაგაში თქო და აი დაწყების მომენტიდან მე იქ კარგი ხალხი გავიცანე კიდე, ძალიან ვიღებ ინსპირაციას ჩემი მეგობრებისგან, გარშემოყოფებისგან და ძალიან ბევრი რაღაც ვისწავლე იქ ადამიანებისგან, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ადამიანები არიან რა. ანუ ვისაც კადრში ვხედავთ, მაგაზე მეტი ადამიანი ხო ჩართული მაგ პროექტში. როგორ შეეჩვია საერთოდ ამ პროექტის კოლექტივს მარტივად ალბათ ხომ? კი, იმიტომ რომ ხალხი გიწყოს მაგაში ხელს რა, ხო ეს არის რა, ძალიან კომუნიკაბელური და საინტერესო ხალხი არიან და აი იმდენი ინტერესი აქვთ, რომ გამონახავს საინტერესო ისა საერთო ენას. ხო, მაგიტომ არ გამჭიროებია საერთოდ. რა მიზნით შეხვედე 22 გრადუსში? ეს რამე სწავლასთან დაკავშირებით არის თუ შენი პირადი ინტერესები? ვიდეოებს გაკეთება მომწონდა ყოველთვის და აი ჩემს არხზეც არ ვიცი 1-5 წლის წინ დავიწყე ალბათ და რაღაც 74,000 გამომწერი ყავდა ოღონდ worldwide. ხო, უცხოელი აუდიტორია და მე რო დავამოღამე რომ ვიდეოების გაკეთება ძალიან მომწონს და მეც რაღაც ახალგაზრდებში ძალიან საინტერესო ტიპის შთაბეჭდილებას ვტოვებ. მე 22-დან ჩემი და 22-ის კავშირი ეგრე მოხდა, რომ იმათი ინიციატივა იყო. ანუ იქ გამიწიეს ბავშვებმა რაღაც რეკომენდაცია გამიწიეს, არ ვიცი, მახსენეს რა და ძალიან დავაინტერესდი და აი ეგრე მოხდი რა და ხო ჩემი ფილოსოფია არის ეგ, რომ რაც გამოგიჩნდება შესაძლებლობა ცხოვრებაში უნდა გამოიყენო რა. შეიძლება ყველაფერი არა რაღაც ეთიკის ფილტრში შეიძლება გაატარო, მაგრამ ხო, ანუ მაქსიმალური უნდა მიიღო ცხოვრებისგან. და აი როგორ ემთხოვდა, ანუ მაინტერესებს მაგალითად კურაში რამდენი დღე იღებდით? შეიძლებოდა თვეში საერთოდ არ მემუშავა და მეორე თვე ძალიან ბევრი მემუშავა, ეგ ძალიან თავისუფალი ის მქონდა რა, როგორც როცა მეცალა. ანუ რავი, ერთი დღე ფაბრიკაში მივიდოდი, დავწერდი სკრიპტს, მერე წავიდოდი, გადავიღებდი, შეიძლება მე ერთი კვირა, რავი, საერთოდ გასული ყოფილიყავი ქალაქიდან და მე დაბრუნებულიყავ ისე ვიმუშავა, აი ეგრე რა, ძალიან თავისუფალი გრაფიკი მქონდა. ანუ არ ქონდა ხომ გადაღლა, რომ აი ყველაფერს შემიძლია გადაღება. ძალიან ხელს მიწყობდნენ იქაც რა. ანუ მე რო წამოვედი, აი ეგ მომენტი იყო რა, დრო აღარ მრჩებოდა საერთოდ რა, ბოლო 2 თვე და თავიდან ანუ ესმოდათ ჩემი რა, რომ აბიტურიენტი რაღაც მომზადება და ასე შემდეგ, მაგრამ ხო მე ნუ საერთოდ დრო აღარ რჩება დრო და თან ესეთი ენთუზიაზმითაც ვეღარ ვეკიდებოდი რა. ხოდა აი გამბაბია და მომიწია წამოსვლა. კლასელების რეაქცია მაინტერესებს. ან ახლო მეგობრების. მე ძალიან ვრცხვენი ხოლმე, აი ახლა მეც ძალიან ვრცხვენოდა თავი. პოდკასტზე ვუთხრა ხალხს, რომ აი ვიღებ თუ არა. მე მგონი საერთოდ არ უნდა იფიქრო მაგაზე. მართალი ხარ. ხო. ის აკაუნტი ალბათ იცი, სხვათა შორის გამოვიწერეთ Instagram-ზე, აქ ამოვა ალბათ სადღაც. საინტერესო კონტენტს ცდილობ რომ დავდო, კულტურა ქვია და ეგ აკაუნტი იმისთვის არის ასე შექმნილი, რომ ხალხმა არ დავინახოს, ანუ არავინ არ იცის ჩემ უკან მაგ აკაუნტის უკან ვინ დგას. და შეიძლება ეს პოდკასტი დავპოსტო, მაგრამ დავპოსტო იმ აკაუნტზე და ჩემთან პირადად არა. ეგ იცი, ეგ რაღაც როგორც ცხენია თუ რა, ეგ მომენტი ძალიან ნორმალურია. მეც 22 გრადუსში რომ მივედი თავიდან ძალიან ცხენოდა, მაგრამ
ну არის ჩემ გარშემო ისეთი საზოგადოება, ვისაც ძალიან გაუხარდა და ძალიან გულშემატკირავდა და არის აი ქუჩაში რო ჩარვიდა 22 გრადუსი რომ მოგაძახებენ რა და რავი რა, ანუ მაგის გამო არ უნდა დათმო შენი ოცნებები და მიზნები რა. ანუ ყოველთვის რაც არ უნდა გააკეთო, ყოველთვის იქნება ვიღაც, ვინც დაგცინებს, მოხეშად რო ვთქვა, თან მინიმუმ გაგაკრიტიკებს რა. ხო და რა მაშინ არაფერი არ უნდა ქნა ცხოვრებაში რა. დაჟე არაფერი რო არ ქნა, მაგაზეც კი გაგაკრიტიკებენ. ამიტომ ყოველთვის ილაპარაკებენ შენზე, ამიტომ გააკეთე რაღაც რაც გინდა და მაგაზე ილაპარაკონ. 22 გრადუსის თემას თუ შევეხეთ, მაინტერესებს კონდათ რუბრიკა თუ არა, აი შენ იყავ მაგ რუბრიკაში რომ ცნობილი ხალხი მოდიოდა. ხო, ოღონდ ცნობილობა არ იყო მაგის ღირებულება. მაგის ღირებულება იყო სხვადასხვა პროფესიის ხალხი მოდიოდა. და ძალიან მინდოდა თავიდანვე ეგეთი კონტენტ ლაინი გამეკეთებინა, რომ სხვადასხვა პროფესიის ხალხი მოსულიყვნენ და აი რა პრობლემა უნდა გადაგვეჭრა, რომ აი დაბნეული ბავშვები, ვინც არ იციან რა პროფესიით უნდა წავიდნენ და ასე შემდეგ, მაგათთვის ყოფილიყო რაღაც ძალიან საინტერესო ინფორმაციის წყარო, რომ აი გვეთქვა, რომ ნახე აქეთ მაგარია, აი რაღაც ეგ პონტი რა და ანუ მაგალითად მუსიკოსობა ინტერესებს ვიღაცას, მუსიკოსი მოვიყვანეთ და მან ანახა უფრო ღრმად აი მუსიკოსი რო ხარ, როგორია ცხოვრება რა. ანუ ამ რუბრიკის ინიციატორი შენ იყავი? კი. კი. კარგი, გადავიდეთ შემდეგ თემაზე, შემდეგი ბარათი. მეგობრები. ხო, ამაზე ცოტა ვილაპარაკეთ, მაგრამ კიდე შეიძლება. კი, მოყევი ყველაზე საშინელ ქმედებაზე შენ მიმართ ყოფილი ახლო მეგობრისგან. აი ეგეთი მართლა არ მახსენდება. არა, მე არ მახსენდება. კაი. გეცნელება თუ არა ახალი კომუნიკაციების შეძენა და მგონი არ გეცნელება, იმიტომ რომ ადამიანს გააჩნია ეგეც არის რა. იმისგან რამდენად მოდის რაღაც იმის რამდენად და კომუნიკაციის უნარები და ასე შემდეგ რა. მაგაზეა რა, მაგრამ 90% შემთხვევაში არ მეცნელება. უკვე. მე სხვათა შორის უფრო მეცნელება ჩემ თანატოლებთან კომუნიკაციაში შესვლა ვიდრე დიდებთან. არ ვიცი. იმიტომ რომ შენ ხელები არასაინტერესოები არიან. მეც ვაწყდებოდი მაგ პრობლემას, რომ აი ძალიან ისეთი თემებია მაგათთვის საინტერესო რაც ჩემთვის საერთოდ არა რა. და ეგ არის გარემოზე დამოკიდებული რა. შენ პროსტა არ შეხვედრი ხარ ჯერ საინტერესო ადამიანებს და მაგით ვამბობ მასე თორე რო შეხვდები ისეთ ტიპს ენთუზიაზმით სავსეს და ასე შემდეგ შენ ინტერესებთან რო არის ახლოს, მე დაამოყალიბე და მე არტივად გექნება კომუნიკაცია. გაქვს თუ არა რაიმე ბერკეტები, რომ აი ადამიანს მაგალითად ცხოველები არ უყვარს და უკვე თვლი რომ ცუდი ადამიანი ან რაღაცა რომ გაიგუწინეს და კარგი ადამიანი თუ ცუდი. კი, მშობლებს რო ცუდად ექცევა. აი მშობელს რო სახელს ეძახიან ხოლმე არ მოწონს. აი დედა და დაოძახო ჩემი აზრით. არა მაგის გამო ხას არ გადაუსვა ადამიანს, მაგრამ დედა რო ურეკავს და ჰო ქალო და რაღაც ეგრე რო ლაპარაკება, აი არ მევასება. აი მან უკვე ხას გადაუსვა. რამე ცუდი ხომ არ ქენი შენ მაგალითად სხვის მიმართ, ოღონდ სპეციალურად არა, თქმა უნდა. ეგეც არ მახსენდება. ეგეთ მომენტებს არ ვიმახსოვრებ ცხოვრებაში. აი პირველი რაც მახსენდება, ბექას კიდევ მომიკითხავ, ხშირად ვაწყვეტინებ ხოლმე ლაპარაკს და სუმევ ლაპარაკობ, ერთად დავდივართ, აი ეგ მახსენდება. ყველაზე ცუდი. მე ახლა ისეთი რაღაც სერიოზული რაღაც გავიხსენე, რომ არა ამას არ მოყვები. ოჯო სერიოზულიც მექნება გაკეთებული, მაგრამ ახლა არ მახსენდება. ალბათ არ მიფიქრია საკმარისად და ეგ ცუდია, მაგრამ ხო არ მახსენდება. შენი აზრით ჯობს ბევრი მეგობარი, მაგრამ არც ისე ახლო თუ 2-3 ახლო. ბევრი მეგობარი კარგია თუ ახლო მეგობრებიც გყავს. მაგრამ თუ მარტო ბევრი მეგობარი ან მარტო 3 ახლო მეგობარი, მათ მარტო 3 ახლო მეგობარი ჯობია უეჭველი. ანუ ხო რა, 3 მეგობარი ჯობია. 3 და კარგი ჯობია, ვიდრე მილიონი და ცუდი. მე მგონი ძალიან ბევრს ლაპარაკობ ჩემ თავზე, მაგრამ მოდი ვისაუბროთ. მეგობრების თემა ჩემთვის იცი როგორია? მთელი წრო რო თვლი რომ ბევრი მეგობარი ყავს, მაგრამ მე რომ დაბადების დღე დგება და მე აზროვნებ რომ 20 კაციც არ გიგროვდებოდ რაღაცა. მაგრამ ჯობს ახლო მეგობრებთან, ახლო მეგობრებიც რო ყავდეს და თან ბევრი ნაცნობები რა. მე და ჩემი მეგობარი ისევე ბექა. ეგ ჩვენ აი რაღაც ერთი ადამიანი მგონია ვართ რა. ხო, აი რაღაც თითებზე ვითვლით ხოლმე ისეთ ადამიანებს, რომელთანაც ძალიან გვსიამოვნებს ურთიერთობა რა და ძალიან ცოტა არიან და
ხო, რავი. თან პრობლემაა ეგ, თან დიდი პრობლემაც არ არის. ვერ მომავალი, მაგას არ ვიცი. ქონია თუ არა სიტუაცია, როდესაც შენ და შენ მეგობარ ხელხლა ვიტყვი. ქონია თუ არა სიტუაცია, როდესაც თქვენ შორის შენ და შენ მეგობრის შორის ურთიერთობა ამოიწურა და უკვე რაღაც ერთმანეთს ისე ხშირად აღერწერთ, მაგრამ მაინც თვლით კარგ მეგობრად ერთმანეთს. ანუ ზოგადად მეგობარზე ამბობ, ხო, ამ ბექაზე არა, ხო? არა, ბექაზე არა. ვა, ძალიან საინტერესო კითხვაა. კი მქონია რა, მაგრამ ეს ვერ ვიტყვი სახელით და იმით. არა, სახელით არ თქვა. მეც მქონია და ძალიან მიხმაურა მე მგონი. კითხვა მაქვს, იმედი ყურები. კარგად არის ყველაფერიო. მეც რა მქონია? არა, ის კითხვა მაინტერესებს თუ აი მაგრეთად ახლა ვიღაცა მეგობართან ხარ ახლოს, მაგრამ ახალი გაცნობილია. და მეორე მეგობარია, ვისთანაც ხშირად არ ურთიერთობ და აი მაგალითად ერთი თვე არაფერი არ მიგიწერე მაგისთვის. მაგრამ მაინც ახლო მეგობრად თვლი, რომელ მხარეს გადახვიდოთ? მეორესკენ. თან კონკრეტული ადამიანი მახსენება და კი უეჭველი მაგას არ ვrჩევდი. ანუ ჩემი აზრით არ არის აუცილებელი მეგობრობაში რომ ყოველდღე ერთმანეთს წეროთ და რაღაც. ჩემი აზრით პირიქით ღირებული მაშინ არის ურთიერთობა, როცა აი ერთი თვე რო არ გინახავთ ერთმანეთი, ერთი თვე რო კომუნიკაცია არ გქონიათ და მე რო ნახავ და აი ბონდ როგორ თქვა ქართულად არ ვიცი. აი რაღაც იმის მუხტი ურთიერთობის რო არ იკარგება რა, მერეც. აი ეგ არის ურთიერთობის ღირებულება ჩემი. აი ერთი ურთიერთობები არის ღირებული ჩემი აზრით. მაგრამ მე ისეთ მეგობრობას წავაწყდი, რომ ეგ მუხტი იკარგებოდა, მაგრამ მაინც ახლო მეგობრად ვთვლი. ანუ იცი რა, თემებიც არ მქონდა რაზე გვესაუბრა, მაგრამ მაინც ადამიანი კარგი იყო და ხო, კი, კარგი ადამიანები უნდა შეინარჩუნოთ ცხოვრებაში. მიუხედავად იმისა, რომ სალაპარაკო თემა არ ქონდეთ, კი, კარგი ადამიანები მაინც. ანუ ადრე თუ გან გამოჩნდება სალაპარაკო უეჭველი. ანუ საერთოდ არ არის ანერვიულობა ეგ. აი შენ თავში რა პრობლემას ხედავ აი ამ მეგობრების თემაში? მეგობრების. იტყვი მაგალითად ძალიან ის ხარ. აუ ქართული მაგ ძალიან ცუდი. თქვი ინგლისურად. არა, ინგლისურიც. არა, ეხლა გავხსენებ. მოკლედ, მაგალითად მე შემიძლია, ანუ რა პრობლემებია მაგალითად შენი მხრიდან, რომ აი ურთიერთობას ხანდახან აფუჭებს თუ გაგაზრებული ეგ. აუ სხვადასხვა ბევრჯერ შემჩნევია, რომ ჩემი მხარი აფუჭებს ხოლმე ურთიერთობას, მაგრამ კონკრეტულად სახელს ვერ ვარქმევ. ანუ რაში უშვებ შეცდომას ვერ ხვდები რა. აუ არ ვიცი, ძალიან მეც რა დავმართა. ბავშვობაში, აი სულ ბავშვობაში პირველ სკოლაში ვიყავი, სამნი ვიყავით მეგობრები, left out ვიყავი მე. მე კიდე უკვე ამ სკოლაში, კი არა, წინა სკოლაში. მანდაც left out ვიყავი. და ასე მგონია რომ ეგ left out-ობა რატომ მომყვება ეს ბავშვობაში, რაღაც არასწორად ვაკეთებ მოკლედ. ბიჭო, შეიძლება შენ არ ხარ პრობლემა, შეიძლება შენი გარემოა პრობლემა. ანუ ვერ გაიგებ მაგას. კაი. გადავიდეთ შემდეგ. ეგრევე პირდაპირ ეგრე პრობლემად ნუ შენ თავში ნუეძებ პრობლემას მაგ შემთხვევაში. ეგრევე. რავი. გადავიდეთ შემდეგ ვარდს. კრეატიულობა და ქართული საზოგადოება. ქართული საზოგადოების კრეატიულობა და ეს ქართული საზოგადოება და კრეატიულობა დავაკავშიროთ ერთმანეთთან. კი, აი მაგაშა საქმე რთულია თუ არა იყო კრეატიული საქართველოში. აუ, ჩემი აზრით კრეატიულობა არ არის ისეთი საკითხი, რომ ან მარტივი, ან რთულია, ან არის, ან არ არის კრეატიულობა რა. ეგ არის. ქართულ საზოგადოებაში კრეატიულობა რთულია. ეთახმები სრულიად. მაგრამ შეუძლებელი არ არის. ანუ რთულია თუ არა შენაერი ხალხის მოპოვება საქართველოში. ჩემნაირის რასაც ახი კრეატიულის. მე არ მივეჩნევ ჩემთვის კრეატიულად. ესე რა არის, ახალგაზრდებში რთული არ არის ჩემი აზრით. ეს ხო, ახალგაზრდები უფრო სხვადასხვაობით ვამოღამებთ დასავლეთიდან წამოსულ რაღაცებს რა, მაგრამ მაგაშიც არის პრობლემა. რომ მე ნამდვილი ქართული ისი კარგება რაღაც და აი მარტო დასავლეთის გავლენით ვაკეთებთ, თუნდაც ხელოვნებას, თუნდაც აი რა კრეატიულებს მიმართულებთ ყველაფერს. ხო, ცოტა ფილტრია საჭირო თან. აი რავი რა, ძალიან ეს არის ფართო თემა. ანუ თვლი რომ ქართული საზოგადოება ევროპულია? კი. ეხლა პოლიტიკურად არ ვულა. ევროპულში რა იგულისხმება უფრო? აი ევროპული შეიძლება სიტყვაში სხვადასხვა რაღაცას გულისხმობდეს მე და შენ. მე ახსნი რას თვლი ევროპულ საზოგადოებას. ევროპული საზოგადოება არის ესეთი საზოგადოება, რომელსაც ერთმანეთზე, აი მოლში რო გახვალ,
არ უნდა გაინტერესებდეს სხვები, ასე ვთქვათ. ეგ ერთი, არ უნდა ესე ზოგადად აკნინებდე საქართველოს ვერ დავოძახებ რაღაც კი ევროპული საზოგადოება გვაქვს, მაგრამ რაღაც შავი წერტილებიც გვაქვს. ანუ არ უნდა აკნინებდე მაგალითად სხვა ადამიანის თავისი სტილის გამო, ან შეხედულებების გამო. მე ვხედავ საქართველოს საზოგადოებას საკმაოდ სკეპტიკურს რაღაც მხრივ და მგონი კიდე, არა, ერთ ვიდეო შევხვდა, მოხუც ხალხს ეკითხებოდნენ, არა ქალიშვილი ხო სწორია? კი, მეც შევხვდა. კი. და ძალიან გამეხარდა, იმიტომ რომ პროგრესი მიდის საზოგადოებაში, რომ მოხუცი ხალხი იძახის, რომ არ არის პრობლემა. ვიცი რა არის, ხო რუსთაველზე თუ გამოკითხავ ვიღაცას, შეიძლება ეგრე გიპასუხოს, მაგრამ რავი, რეგიონებში თუ წახვალ იქ ვაფშე სხვანაირი შეხედულება იქნებათ. ამიტომ ქუჩის ინტერვიუებით საზოგადოებრივი აზრის შეფასება ძალიან ის არის. ანუ არ ვერ შეფასებს სწორად რა, ხო, ჩემი აზრით. ანუ თან ისეთ შემომჩნია, რომ ევროპა გვინდა, მაგრამ ამავე დროულად ხალხი ისეთ რაღაცას იძახის ხოლმე სხვების მიმართ, რომ იცი რა არის, მაგას აბსოლუტურად ვერ აღმოფხრი ვერასდროს. ევროპაშიც იქნება ეგეთი ადამიანები, რომ ანუ ევროპა ხო არ არის 64 რა, იქაც არის ცუდი სიტუაციები და ხო არ არის აუცილებელი 100% და ყველა თითოეული ადამიანი ის იყოს მასეთი სოფხედელობით რა. კი. თავარია უმეტესობა ეგეთი იყოს და უმეტესობა მე ვხედავ, რომ კი ძალიან ისე ვარ ტოლერანტულები. ჩემი აზრი ეგრე ვართ. კი. კაი, შემდეგ თემაზე გადავიდეთ, თორე დრო არ გვიყოფ. რეალური სახე პირბადის გარეშე. ჩემი სად და როდის გრძნობ თავს პირბადის გარეშე? პირბადის გარეშე გრძნობ ჩემ ორ მეგობართან ერთად თავს. ნიკოლა და ბექა ისე მოვიკითხავ. კი, ხო ისე. აი, ძალიან თავისუფლად გრძნობ ხოლმე თავს რა, აი არ ვიცი, ძალიან კარგია. ძალიან კაი საურთიერთობო ადამიანები არიან. ცოტა ისეთ გარემოში საზოგადოებაში, სადაც ვერ, ანუ როგორ თქვა, პრობლემაა რომ გრძნობ თავს პირბადის გარეშე, მაგალითად, ცოტა შორეულ ხალხთან თუ არა. ხო რაღაც მომენტებში გიწევს, რომ რავი, ვერ ვიტყოდი ნიხაბს ვიფარებ თქო სახეზე და რაღაც ყალბი მაშველი, უბრალოდ რაღაცები შეიძლება დავამალო ხო და რაღაცები შეიძლება რასაც ვფიქრობ ცოტა სხვანაირად ვთქვა ისე რბილად რა, ხო აი ეგ არის რა და ვფიქრობ რომ ეგ პრობლემა არ არის, ჩემი აზრით არ არის პრობლემა. კი, მართალი ხარ. როგორია გიო ამ ორ მეგობართან პირბადის გარეშე? ძალიან თავისუფალი და ეს აი არ ვიცი, ძალიან დიდ ბედნიერებას მანიჭებს ის ამბავი, რომ შემიძლია ჩემი ღირებულებების ადამიანები მყავდეს ახლოს რა და აი ეგ ბედნიერება მე უფრო თავისუფლებაში გადადის და აი ეგ ყველაფერი ერთად იკვრება ძალიან სასიამოვნო გამოცდილებად და აი ეგრე გრძნობ თავს. გიყვარს სიმარტოვე? თუ კი. სიმარტოვე როგორც გრძნობა თუ ფიზიკურად სიმარტოვე? ფიზიკურად. ფიზიკურად სიმარტოვე კი. მე ვერა, საერთოდ. ეგეც ანუ სამუდამოდ სიმარტოვე არ გამიხარდება, მაგრამ რაღაც მომენტებში საჭიროა კიდე რაც. მე იმასაც ვფიქრობ, რომ მომავალში მარტო რომ უნდა ვიცხოვრო, იმდენად ის იქნება ჩემთვის. ანუ ვიღაცა ერთი მაინც უნდა მყავდეს სახლში, არ ვიცი. ეგ რაღაც სხვა პრობლემებში გადადის, იმიტომ რომ სულ გინდა რომ შენი ტვინი არ ფიქრობდეს რაღაც ფონად, როგორ თქვა. სულ გინდა რომ რაღაცაზე იყო გადართული. თუ ეხლა რაღაც ფიქრები გააჩუმო თავში და გადაფაროს რაღაცები შენ თავში? არა, უბრალოდ აი არ მიყვარს, აი დედაჩემს გავარ ემოციურად და აი ძალიან ბევრ რამეს შეიძლება ვიფიქრო რა და ეგ კიდე არ მიყვარს. მაგრამ ჩემი აზრით მან პირიქით გამოსავალი შეიძლება იყოს მარტო ყოფნა და რაღაც აზრების დალაგება და დახარისხება. შეიძლება ეგ პირიქით დაგეხმაროს მარტო ყოფნა. არა, ზოგადად მარტო ყოფნა, მომავალში ხო მარტო უნდა ვიცხოვრო და აი ეგ მარტო ყოფნა სახში, რატომღაც იმ გრძნობას მაჩენს, რომ რაღაცა ყველაზე კარგს ვტოვებ ახლა, აი ამ მომენტში. რაღაც უფრო საინტერესო ხდება გარეთ. მე-10 კლასელი ვარ, ესეთ ღრმა რაღაცებზე რატო ვფიქრობ? აი, მე მე-10 კლასში ვიყავი, საერთოდ სხვა რაღაცებზე ვფიქრობდი. ცხელია ეხა. რავი. ჩემი აზრით სიმარტოვე როგორც გრძნობა შეიძლება სასიამოვნო არ იყოს, მაგრამ ფიზიკურად მარტო ყოფნა რაღაც მომენტში პირიქით გვჭირდება კიდევაც რა. აი შენ თუ გაქვს მაგის პრობლემა, ჩემი აზრით პირიქით უკეთესი იქნება, რომ მარტო დარჩე და შენ თავს მოусმინო და
ხარისხო რაღაც ფიქრები რა. შეიძლება პირიქით აგეხმაროს. მე ასევე აი მაგალითად ერთი დღე რომ მთელი დღე სახში ვარ, რაღაც დღეები არის ხოლმე რომ მთელი დღე სახში ვარ, აი ძალიან გაბრუებული ვარ. აი ჩემ დას უყვარს მთელი დღე სახში ყოფნა, მაგრამ მე სადმე ვარ გავიდე, ცუდად ხვდები ხოლმე. მეც ზუსტად ეგრე ვარ. აი ეს ბოლო პერიოდი გამოსვლების მერე, როცა არც მასწავლებელთან უნდა წავიდი, არც აი პირველად გარეთ გამოვიდი, რაც პოდკასტში რომ წამოვიდი ახლა. ისე მარტო მეგობრებთან ერთად რამდენიმე საათი გარეთ ისიც აი ხო დღეს უმეტეს ნაწილს ვატარებდი სახში და აი ძალიან ცუდად ხდეს ეგ. მე ძალიან ცუდად ვარ ხოლმე მაგის. რაღაც იმაში მე სკროლობაში რა წახვალ და სკროლს რომ მოგვეზრდება, მე თამაშს რო დაიწყებ, თამაშიც რომ მოგვეზრდება. ძალიან მე ტვინი ისე დაღლილია რომ წიგნსაც ვერ კითხულობ და აი ძალიან ცუდი ის არის გამოცდილება ჩემთვის რა. გარეთ მირჩევნია რაღაც გონია რომ ტვინს ვანიავებ და კი კაია გარეთ გასვლას არ შეიძლება ჯობია. მგონი ეს თემაც ამოუწუროთ და შემდეგ ვართ. თვით რეალიზაცია და ოცნებები. ეს ცოტა სხვა თემას ეხება. იცი რა, ამ ბოლო დროს შევამჩნიე რომ ქართულ საზოგადოებაში ჭირს ის რომ ყველას აქვს ძალიან დიდი ამბიციები და ეს კარგია, მაგრამ როდესაც ხედავ მაგალითად ერთ ადამიანს და უნდა აქ ამბიცია რომ გახდეს ძალიან წარმატებული ფეხბურთელი და მშობლებს ეუბნება რომ აი ეს იმედა გახდება, ძალიან შრომობს. მერე მეორე ოჯახში შეხვალ იგივე სიძახის, მერე მესამე, მეოთხე, მეხუთე და რაღაცა საქართველოში რომ ერთი ფეხბურთში წარმატებას მოიპოვებს, უკვე ყველა იქ ხდება, ყველა მაგ თემით მიდის და მე მაინტერესებს განა ყველა ეგეთი მშრომელი ადამიანი და ყველა ეგეთი წარმატებული ვერ გამოდგება. ერთი იქნება მარტო. იცი რატო? ჩემი აზრით, მშობლის პერსპექტივიდან ძალიან რთულია კრიტიკულად შეხედო ბავშვის ოცნებებს. და აი, რა შენი შვილი რომ ამბობს მე ფეხბურთელი უნდა გამოვიდე, ან ძალიან არასწორი იქნება რომ უთხრა რომ არა შენ ფეხბურთელი ვერ გამოხვალ წადი ახლა რაღაც ანუ არა რა. პირიქით უნდა შევწყო ხელით რა. მიუხედავად იმისა რომ ხედავდი რომ აი საერთოდ ვერ გამოვა. ანუ იმას თუ ოცნება აქვს, უნდა მიეხმარო რა, მშობლის ვალდებულებაც ეგ არის. და ეს მხოლოდ ქართული საზოგადოების პრობლემაა თუ სხვა არა, სხვა worldwide. ანუ არა, გამორიცხულია მარტო ქართველების პრობლემა იყოს. რაღაც ამბირჩევ საქართველოს. ეცი რა არის, ძალიან ეს არის. ძალიან გვაქვს დამოუკიდებელი ახალგაზრდობას, ეგრე რაღაც პრობლემას რო დავინახავთ. ეგრევე იმას ვაწვევით რომ აი საქართველოსია ეს მარტო და არა და რეალურად თვალსაჩინო რომ გავიფართოვოთ იმენა მთელი სოფლიოს გარშემო იგივე პრობლემები აქვს ყველას. მართალი ხარ. და აი რომ ახსენეთ რომ მაგალითად მარტო ერთი პროფესიით მიდის უმეტესობა. შენი აზრით იკარგება თუ არა იდენტობა და ახალი იდეები ამ ყველაფერში რომ იქნებ ვიღაცა უფრო წარმატებული გახდეს მაგალითად ჩოგბურთში, არ ვიცი. კი, მაგრამ როგორ უნდა იმას ვქნათ ალტერნატივას ვერ ვხედავ ისევ, ეგ პრობლემაა. კი, ვხედავ რომ რავი სამართალზე აბარებს ყველა და რავი 800 ბავშვი თუ აბარებს შეიძლება 5 საინტერესებდეს იქიდან მართლა რა. კი, პრობლემაა ეგ, მაგრამ რა უნდა ქნას იმ 795 ბავშვმა არ ვიცი. რისი მაჩვენებელია ამდენად ამბიციური საზოგადოება? მე არ ვიცი ქართული საზოგადოება ჯანსაღ ამბიციას აწვება თუ არა ჯანსაღ. ანუ რას გულისხმობ მაგაში? აი ყველას რო ამბიცია აქვს მაგალითად ესო ფეხბურთში რომ შეიძლება არა ჯანსაღიც იყოს. რავი, რაღაც მომენტში ის ბავშვის მიხვდება რომ ფეხბურთი არ გამოსდის და სხვა რაღაც უნდა გააკეთოს. და მე აი საკმაოდ გვიან ხდება ხოლმე რომ იაზრებ რომ ფეხბურთში აღარაფერი აღარ გამოგდეს და ცხოვრება უკვე ფაქტურად რავი, არ მგონია. არა. ინტერესული თემაა. რაღაც მშობლებთან 2 საათი მაგაზე გქონდა მსჯელობა რომ ესე და ესე. ძალიან მაგარია. მე საერთოდ არ მიფიქრია არასდროს და ეხა იმ ბეკასთან და ნიკოლასთან ერთად კაი დისკუსია მექნება ამაზე. მე შვიდე. კაი, შემდეგ თემაზე გადავიდეთ. კი ბატონო. ბოლოს წინა. ფოტოგრაფია ძალიან მაგარია. როდის დაიწყე? ფოტოგრაფია დავიწყე 13 წელს რო ვიყავ 12-ის ეგრე. რაღაც Samsung-ის პატარა ტელეფონი მქონდა და რაღაც YouTube-ზე ვუყურებდი 7th era ერქვა YouTubers თუ არ ვცდები. და თავის ორ მეგობართან ერთად დადიოდა ხოლმე დიდ ქალაქებში და იფანტებოდნენ ეს სამი ტიპი რა და მე ბოლოს ეკრიბოდნენ ერთად რაც გადაიღეს თელ დღის განმავლობაში აჯიბრებდნენ ერთმანეთს მე Instagram-ზე რაღაც ფულ რო არის რა რომ უნდა მიცე ხმა თუ რაღაც მაგას აკეთებდნენ და ძალიან ვერთობოდი მაგით რა და მაგით დავინტერესდი ფოტოგრაფიით მაგ დროს დავინტერესდი და მე გარეთ გავედი ეზოში რაღაც ყვავილებს ვუყებდი ესე შემდეგ ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებდი რა მე რაღაც პერიოდი
გადამოვიწყდა თუ რავი, არ ვიცი, რაღაცა სხვა რაღაცამ ჩაანაცვლა, მაგრამ ისევ დაბრუნდა რაღაც მომენტში და ანუ ეხა ძალიან მიყვარს ფოტოგრაფია. ძალიან კარგია, როდესაც იდეებს იღებ და ისე ინსპირაცია ხო. ინსპირაციას იღებ და იცი აი რა მოგწონს. მე მაგალითად ახლა ძალიან ბევრს უყურებ აი პატარა ესპანური ბრენდების vlog-ებს, ვიდეოებს, მაგალითად Nude Project და Yes, მე ვიცი Nude Project ძალიან მაგათ ვიდეოებს რო უყურებ. კი, აი მე რო ვახსენე მე და ბექამ რაღაც პროექტი უნდა გავაკეთო და თქო, ერთ-ერთი ინსპირაცია იყო Nude Project, იმიტომ რომ აი იმენა ეგ მინდა შევქმნა რა, აი Nude Project-ი ვიმუშავებდი. ძალიან დიდი სიამოვნებით. რომ ვიცხრან შენი dream job რა არისო, მანდ მუშაობა, მანდ დამლაგებლადაც ვიმუშავებდი, აი რავი. დამლაგებლობას არ ვაკნიერებ ხა უბრალოდ. ესპანეთში დამლაგებლად მუშაობა, მგონი ძალიან კარგი იქნება და რაღაც უნდა გაჩვენოთ. ანუ Nude Project-მა იმდენად დამაინსპირაცია, რომ გაჩვენებთ რაც ქენი. მარტო შენ გაჩვენებ. ძალიან მიყვარს. მოკლედ, ეს არის ჩემი საამაყო თემა, 222 follower-ით მე შევქმენი ეს. ხო. კი, ნახე მაგ ეგ სადღაც დაგსტოვკე და ბრუნომ დამაფოლოვა. ხო. ანუ რა გინდა? მე 10 კლასში გადავიდა ბავშვი, როგორ მიყვარს ჩალიჩა ბავშვები, ძალიან მაგარია. მადლობა დიდი. რაზე საუბრობდით, ხო? რამდენად სერიოზულია ფოტოგრაფობა შენთვის? პროფესია. უკვე ვმუშაობ ფოტოგრაფად. ერთ-ერთი სამსახური ეგ არის. აი, ძალიან კარგია. სხვათა შორის კომერციულ კეთილდღეობას კომერციულ სარგებელსაც რო ვერ ვიღებდე ფოტოგრაფიით, ანუ მაინც უფასოდაც გავაკეთებ, ანუ ძალიან მიყვარს. რომელი კამერა გაქვს? Sony A6400 ქვია. ადრე ვოცნობდი მგონი მაგ კამერაზე ვონთ ვიდეოს პონჩი. ხო, Sony ვიდეოებისთვის არის ხო, მაგრამ ვიდეოსაც ვიღებ ფოტოსაც. მე ახლა მინდა Sony ZV-10-ის ყიდვა, მაგრამ ვიცი რომ მშობლები თუ მიყიდიან მაგას, მარტო კამერას მიყიდიან და მაგას უნდა კარგი ობიექტივი თუ რა ქვია მაგას. რომ ხარისხიანი ვიდეოები გამოვიდეს. და ვფიქრობ, ვიყიდო თუ არ მინდა, იმიტომ რომ ვიყიდი, ის თვითონ თავის რაც მოყვება, რაღაც ცუდად იღებს და რაღაც. აი, მაგ კამერაზე არ ვიცი, ვერ გიპასუხებ მაგაზე, მაგრამ ჩემსაც მაგალითად რო ვიყიდე, მანადაც ქონა ერთი კამერა, რაღაც 250 ლარი მივეცი ჩემი მეგობარმა მომყიდა და რეალურად ცუდი კამერა იყო, მაგრამ ანუ რავი რა, ბევრი რაღაც ვაკეთე და ანუ არ აქვს მნიშვნელობა რა გიჭირავს ხელში რა თუ სურვილი გაქვს, ცუდი კამერითაც ძალიან კარგი ფოტოები გადავიღე მე პირადად და დღემდე ძალიან ვამაყობ და რავი სოციალურ ქსელშიც, კომენტარებშიც ძალიან მაგრამ მაქებენ რომ გადავიღე ფოტოები მაგით და ხო, ანუ არ აქვს მნიშვნელობა რა ლინზა გექნება, რა მთავარია გინდა და ლინზაზე უფრო მნიშვნელოვანი შენი ის არის დამოკიდებულება და ენთუზიაზმი. ამიტომ მაგის გამო არ უნდა შეიკავო ჩემი აზრით. რა მაინტერესებს და ფოტოგრაფიის სფერო საქართველოში როგორ მიდის? მე დიდად არ ვერკვევი. სხვათა შორის ძალიან განვითარებულია. რასაც ვუყურებ, ძალიან მაგარი ფოტოგრაფები ყავს და ვიდეოგრაფებიც. ძალიან მაგ მხრივ ძალიან მაღალ დონეზე ვართ ჩემი აზრით. მე კიდე ის ვიცი რომ DJ-ები ძალიან კაი ყავს. თუ რაღაც DJ-ებში არ ვერკვევი. რაღაც ვიდეოები მხვდება ხოლმე რომ მაგალითად საქართველოს რაღაცა თქვა დაძაბულ სიტუაციის დროს და ვაუ, ეს ქართველია და რაღაც. მოდაშიც საკმაოდ ხო, მოდაშიც მივდივართ კარგად კი. ფეხბურთშიც წავედით კარგად, სპორტში ზოგადად. ხო, ფოტოგრაფიის მიმართ, აი production-ის მიმართულებითაც ძალიან მაგრად ვართ. აი ეხა metro production-ი იყო ეგ დაიშალა, მაგრამ ძალიან მაგარ ვიდეოებს იღებდნენ და აი საქართველოს ბანკის ის რო ჩაყვე მარტო რა feeds, ანუ production-იც მაგარი ყავს. აი მაგ ხრივ ძალიან კრეატიულები და კარგები ვართ. მე რატომღაც მგონია რომ ეგ მხოლოდ ამ ბოლო პერიოდში მოვიდა, იმიტომ რომ ადრე დიდად არ მომწონდა საქართველოში მარკეტინგი რაც ხდებოდა და ახლა ყველაზე მეტად მგონი ტოპ 3 რეკლამა მაქვს, რაც ყველაზე მეტად მომწონს, ეს არის არ გაჩერდე TBC-ის ბანკის ის რო არის მთავარი გჯეროდეს. და კიდე სლოგანები. ბაკურიანის რეკლამა. აი სლოგანი კი არის, რაღაცა ყველაფერი კარგად ერთმანეთში. კონცეფცია, კი ბატონო. მე ბანკები არ მეყვარს, მაგრამ მარკეტინგი კარგი. მარკეტინგი მაგარია. მოდი ბოლო თემაზე გადავიდეთ. ბოლო ბარათი. მე მგონი კარგად მოვასწარეთ. ხელოვნების მასშტაბური კომერციალიზაცია ძალიან საინტერესო ამბავია. ამაზე სულ ვლაპარაკობ და ეხლა არ გავჩენდები, ესეთი წუთის ვამასწავლე. რას ფიქრობ ამაზე? მოდი, მაგით და. ძალიან ცუდია. აი ადრე იქნებოდა
აი ამერიკულ მუსიკას რო გადახედო 70-იანებში, 60-იანებში ბრიტანულს და ასე შემდეგ რა. თუ გინდა Beatles-ი აიღე, რავი, Pink Floyd და ასე შემდეგ, რა მაგარი მუსიკა კეთდებოდა ადრე და ეხა რა კეთდება? ეხა ძალიან ცუდად ვართ მაგ მხრივ, აი ძალიან მარტო ფული აინტერესებთ ხალხს. საქართველოშიც, უცხოეთშიც და ასე, არ ვიცი. მე უფრო კინოს სფეროში მინდა გადავიდე. კინოშიც კი. კინოში საქართველოში რას ვერჩევ საქართველოს, მაგრამ საქართველოში ის შემომჩნე, რომ ჩიცდა რომ გახდა ცნობილი, მაგის მე სხვა ფორმატის სერიალი მგონი არ გამოსულა ისეთ რომელიც კი ბატონო გეთახმე, არ დაფიქრებულა რომ მაგაზე, მაგრამ იმენა ეგრეა კი. და აი ძალიან შაბლონური იმისკენ ვარ წასული რა. აი რაღაც ნამდვილი ხელოვნება არ მინახავს ძალიან დიდი ხანია საქართველოში. არ შეიძლება რაღაც მინახავს და ესე პროსტა არ მახსენდება ახლა, მაგრამ ანუ დიდი პროცენტი რაც არის, ძალიან ეს არის რა. იმენა ფულზე დამიზნებული. აი მე ჩვენ წინაზე რომ ახსენთ ფეხბურთზე, აი აქაც იგივე პრობლემა ერთი სერიალი გავრცელდა, ძალიან ცნობილი გახდა, მაგის მერე სხვა ფორმატის სერიალები არ გამოსულა. ერთი ბრენდი გახდა ცნობილი, შემდეგ ასეთი 1000 ბრენდია, შავ ფონზე რო წერია, რაღაცა იდიოტური შრიფტით. ხო, იმიტომ რომ მუშაობს ეგ რა, იცის რომ საზოგადოება შეჭამს მაგას და მაგით ვაკეთებ. შავდიას იყიდოდი? რას? შავდიას. არ ვიცი ეგ რა არის, მაგრამ მე თუ არ ვიყიდი, ვიღაც იყიდი და ის. ანუ იმიტომ აკეთებენ, რომ ბევრი იყიდის და ფულს შეშოვიან მაგით. ეგ არის პრობლემა. მაგრამ თან ვერ ვაკრიტიკებ ხალხს რა მაგაზე, იმიტომ რომ ფულიც გაინტერესებს ადამიანს რა, ოთარანთ ქროები არ ვართ. არა მე ვაკრიტიკებ იმის გამო, რომ ფული რო გინდა, ვერ გავიგე? მე ვაკრიტიკებ იმის გამო, შენგან განსხვავებით, იმიტომ რომ ფული თუ გინდა, გულიც უნდა ჩადო. მე ვხედავ რაღაცებს, რომელშიც მხოლოდ ფულის გამოა რაღაცებს შექმნილი. არა მარტო საქართველოში ოღონდ. აი Netflix-იც რო აიღო, Netflix-ის აი სანთლით მოძებნი ისეთ სერიალს ან ფილმს, რომელიც ფულისთვის არ არის გაკეთებული. ხო. მაგრამ მომდროულად ფულისთვისაც ხომ არის, მაგრამ არის ისევე კარგი სერიალებიც, გენიალური სერიალებიც, სადაც რეჟისორები იბრძვიან იმის გამო, რომ თავისი იდეა წინ ხო, სადღაც ეგეც იქნება უოჭველი. მაგრამ მე ახალგაზრდებში უფრო დამინახავს ჩემ და შენ ხელებში რა, ერთი ფილმი ვნახე ამბოლ დროს, ჩემმა ტოლებმა გადაიღეს რა, ხო და ჩემი ტოლები ეხა არ გადაიღებენ რაღაც მილიონების საშუალოდ ფულს, იმას ფილმს, ხო? ხო, ანუ სადღაც ეგეც არის ნაწრფელი ნამდვილი ხელოვნებაც არის სადღაც კი. A24-ზე მინდა შევეხო იცი სტუდია 24. არა. ანუ დიდათ არ უნდა ცოდნა, მაგრამ ისინიც დასაწყისშივე პოზიციონირებდნენ როგორც დამოუკიდებელი კინოსტუდია, ფილმები მხოლოდ იდეისთვის და არა ფულისთვის, მაგრამ ანუ ეგ საქართველოშია თუ სოფლიოში? კი ბატონო. ხო და მე უკვე რაღაც გაფუჭდნენ ასე მგონია და უკვე ბლოკბასტერების გადაღებაც დაიწყეს თუ არ მეშლება და ანუ მაგ იცი რატო ნებისმიერ სფეროში გიწევს რომ ანუ მარტო იმაზე ვერ იქნები რომ აი რაც მინდა ის გავაკეთო რა სადღაც ფულიც უნდა ეშოვო რა იმიტომ რომ რავი ნიკო ფიროსმანი ხო არ ვართ რა ეგ იყო ერთადერთი რომელიც რავი ხატავდა და ცხოვრობდა ესეთ ადგილას და ხო რა თანამედროვე სამყაროში გიწევს გინდა თუ არა რას ფიქრობ ჰოლივუდის კულისებზე ძალიან საშინელებაა ია ფარლოვას მაგის რა ია ფარლოვას ვიდეო შემხვდა აი PDD-ის რაღაც ამბები რო იყო ია სიაში რო არ იყო თუ რაღაც და საუბრობდა რომ ჰოლივუდში ან ძალიან ბოროტობა რაღაც და მაგის მერე ცოტა სხვანაირად შევხედე ჰოლივუდს მგონი ძალიან ბევრ რაღაცას უნდა წახვიდე რომ ჰოლივუდში ცნობილი გახდე და ჰოლივუდს მე ვუყურებ როგორც პოლიტიკურ პროექტს ამერიკის კი არა მარტო მაგრამ ხო კულტურული და პოლიტიკური და აი არ ვიცი საშინელება მგონია ჰოლივუდი გჯერა თუ არა დღევანდელ რეალობაში რომ შენ ჭით აწყობ კარიერას და რაღაც კი რამაც არ უნდა შეგეშალოს ხელი თუ საკმარისად მოინდომებ გვეჭველი რაღაცას იზა გვეჭველი ანუ კი რა კი გვეჭველი კარგი მადლობა დიდი დღევანდელი პოდკასტისთვის მადლობა შენ ძალიან მინდოდა პოდკასტში კარგად ვისაუბრეთ და დავიაფეთ საკმარისად ძალიან მეშინოდათ რომ ვერ მოვასწრებთ იდეალურად ჩავჯექით ძალიან სასიამოვნო იყო შენთან რას უსურვებდი მაყურებლებს ან გამოიწერეთ როგორ ქვია შენს კულტურა ისე არ ვიტყვით რომ ვერ ვიტყვი მაგას მექსიკოს culture ხო მეც გამომიწერეთ აუცილებლად გამოიწერეთ იმიტომ რომ მაგ გამოწერიდან
ვიდეო შევხვდა რომ პოდკასტი უნდა და მოწვევ. ხო, ჩემი და ბევრი გადმოვა და ამას უყურებს ჩემი აზრით. ჩემი ინსტაგრამიდანაც მე და ჩემი გაზიარებს და იქიდან კიდევ ძალიან ბევრი. ჩემი მასწავლებლები, ჩემი ნათესავები ყველა უყურებს. ბებია ჩემთან მაგ ეგ, ანუ ბებია ჩემთან მაგ ეგ. ერთხელ ჩავწერე რაღაცა ონლაინ პოდკასტი, როდესაც ვცდილობდი ირუ ხეჩანოვთან. კი ბატონო. ევროვიზიაზე იყო და ანუ ბებია ჩემო გადააზიარა და მგონი მან დედამ მქონდა მაქსიმუმ 200 ფოლოვერი. კი არა და 200 ნახვა, თორე 30 მექნება. იცი რა არის? ძალიან კაია, გამოყობენ შენ და მაგიტო. ხო. მე ძალიან მიხარია. შეიძლება დედა ჩემის და ქალებიდანაც საუბი არ არის ჩვენი target audience, მაგრამ ეს არის რა, ხო, როცა გეჭერენ ადამიანები მხარს, კაია, სასიამოვნოა და უყურეთ. იმედია ისიავნეთ ყველამ. იმედი ისიამოვნეთ და მაპატიეთ ჩემი ქართული ენისთვის ვცდილობ რომ გავამოჯობეს. სხვადასხვა მე ძალიან ბავშვობიდანაც ვსებული მაქვს ინგლისური სლენგები და ეხლა ძალიან ვცდილობ რომ მარტო ქართულად ვილაპარაკო. მე უბრალოდ დიქცია მაქვს მგონი ცუდი ქართულ ენაში და მე კიდე ლეებს ვამბობ ცუდად, მაგრამ რავი. მე იცი რა მჭირს ახლა მეშინია რომ პოდკასტის გადახედავს რომ დავიწყებ რაღაცა სიტყვებს არ ვასრულებ ნორმალურად. იცი რა არის? ნებისმიერ იუთუბერს რო შეხედო ძალიან ცუდად აქვს დაწყებული ყველას, მაგრამ ეგ არის ხიბლი. ანუ მე რომ უნდა გადმოხედო და შეხედო სად იყავი და სად მოხვედი. მგონი უნდა დავასრულოთ ხო? მადლობა ისო დიდი. მადლობა შენ.